Salam მშვიდობისა ჩემო ძვირფასებო. Დღეს დილას ჩავწერე ვიდეო, სადაც ვისაუბრე მიტევებაზე, პატიებაზე და იმდენად საინტერესო კომენტარები დაიწერა. ძალიან დიდი მადლობა კომენტარების ავტორებს. იმდენად საინტერესო კომენტარები დაიწერა, რომ მინდა რომ მაგ კომენტარებზე კიდევ ცალკე ასე ვთქვათ, გამოვთქვა ჩემი აზრი, მინდა დამეწერა პასუხი, მაგრამ ჩავთვალე, რომ არ იქნებოდა საკმარისი. და მინდა წაგიკითხოთ ეს კომენტარები. და მინდა ჩემი აზრი გითხრათ მათ შესახებ. სალომე ფერაძე, მოგესალმებით ძვირფასო. აი ეს არის ზუსტად, როცა ვპატიობთ და არ გვავიწყდება, ან ვერ ვივიწყებთ. მიჩნდება ასეთი გრძნობა, რომ ვერც ვპატიობთ. ანუ ჩვენ კი გვინდა ვაპატიოთ და ვამბობთ კიდეც, რომ ვაპატიეთ, მაგრამ ჩვენი შინაგანი ხმა არ ივიწყებს ამ ყველაფერს, გამომდინარე იქიდან, რომ არც ვპატიობს. სულ ამის ჭიდილში ვარ მე პირადად, როცა მინდა, რომ ადამიანს ვაპატიო და ახლიდან ცადო მასთან ურთიერთობა. ამ დროს ყველა ის ყენა მახსენდეს. რა ხდება? უჩემად ვერ უყურებ იმას? მოვედი. ყველა ის ყენა მახსენდება, რაც მასთან მაკავშირებს და ეს არ მაძლევს საშუალებას, რომ გადავდგა ნაბიჯი. რაღაც ახალი ურთიერთობისკენ, რასაც ახალი ურთიერთობისკენ მივყავარ. ძალიან ძნელია, როცა შინაგანად მაინც ხინჯად გაქვს და თუ ეს გროვდება წლების მანძილზე, კიდე უფრო გაუსაძლისია. უპასუხა ლიკამ. ლიკამ ეგრეა, მოგესალმებით ძვირფასო. ძნელი იმიტომ არის, რომ არ გთხოვეს პატიება, ან არ გვაგრძნობინეს სიყვარული, არ დაგვიფასეს რაღაც მნიშვნელოვანი გამოცდილებაც გვიშლის ხელს. მე მაგალითად მთელი ბავშვობა და მოზრდილი ასაკით ყველას ყველაფერს ვპატიობდი. ისეთებს, რომლებიც უადგილოდ და ხშირად მკერდნენ გულს, ისინი რას აკეთებდნენ? აგრძელებდნენ იმავეს. პატიება ყოველთვის არაა სიკეთე. ყველაზე ახლობელ ადამიანებს, მაგალითად მამაჩემს, მილიონჯერ ვაპატიე, რომ მიგვატოვა და რამდენჯერაც ვაპატიე, იმდენჯერ იგივე გააკეთა. ამიტომ ახლა რომ მინდოდეს, არ ვარ ეგეთი. სამყარო მითხრა, რომ უბრალოდ პატიება საკუთარი თავის დაზიანების ხარჯზე არ შეიძლება. ეს უნდა მოხდეს გულით, სიყვარულით, უნდა ემსახურებოდეს სიკეთე. სალომემ უპასუხა: იცი რა, შეიძლება აპატიო, მაგრამ აღარ გააგრძელო მასთან ურთიერთობა. ეს ხდება ხშირ შემთხვევაში, ასე თუ ისე ახლო ადამიანებთან. მაგრამ რაც შეეხება მამას ან ოჯახის წევრს, როგორც ახსენეთ, მან ძალიან ძნელია. სწორედ ამიტომ გვკივა ყველაზე მეტად ჩვენი საყვარელი ადამიანებისგან, თორემ მეზობელი ყოველთვის ითვლის და ყურადღებასაც არ მიაქცევ. თუ არ პატიობ შინაგანად, განადგურებს. მე მაგალითად ჩემი გამოცდილებით, თუ მინდა ვაპატიო, ოღონდ ძირფესვიანად ვაპატიო და არა მხოლოდ სიტყვით, მაშინ უნდა დავამთავრო მასთან ურთიერთობაც. თუ რა თქმა უნდა, ამის საშუალება და შესაძლებლობა მაქვს. ოჯახის წევრებს კი ჩვენ არ ვირჩევთ, ისინი ისეთები უნდა მივიღოთ, როგორებიც არიან. ბევრ ამაში გეთანხმებით გოგოებო და ახლა კიდე დაწერა ლიკამ ცალკე კომენტარი, მასაც წავკითხავ. რა საყვარელი ხარ, კარგია პატიება, როცა გულწრფელია და გაცნობიერებული. თუმცა ხალხი მიეჩვია სიტყვებით თამაშს და სხვის გასაგონად ბევრ რამეს ამბობენ. მათი თვალებიდან კი სულ სხვა რაღაც მოდის. თუ კარგად მოусმენთ, გულწრფელობაც აკლიათ. და აი გამიზნულად არავის ვატკინოთ გული და თუ უნებლიეთ მოგდის, აუცილებლად მოვგვარდებით. საყვარელი ადამიანის პატიებას, რაც შეეხება, ორი ვარიანტია. პატიობ უბრალოდ ისე და მიდი ხარ მათგან, ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, რადგან ვერაცნობიერებენ, რომ გადგინეს, არასწორად მოიხსნენ. მეორე ვარიანტი: პატიობ დამსახურებულად, ვის თვალებში სიყვარულია და ვინც ასევე შიშობს შენს დაკარგვას. ისეთი თემაა, დეტალებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დიახ, დიახ, შენ კი არაჩვეულებრივი ხარ, რადგან საუბრობ საკუთარ ცნობებზე, საკუთარ ცხოვრებაზე და ორიენტირებული ხარ შენი თავის წარმოჩენაზე და არა სხვა ადამიანების ჩაგვრაზე, დაცინვაზე, სხვის გაკიცხვაზე. ის ხარჯეც ხანდახან ცდილობენ ადამიანების სხვების თვალში ამაღლდნენ. ყველა სიტყვა რას ისახავს მიზნად და ეგაზაფხულმა გვაჩუქოს ძალიან დადებითი ემოციები.
ხატუშკა მომხრა, გენაცვალე, რა კარგი ადამიანი ხარ, როგორ მესია მომნა შენი წერი, დავინახე შენი სუფთა სული და გულიო. მოკლედ აი ამ აქედან გამომდინარე, ამ კომენტარებიდან გამომდინარე, გამიჩნდა კიდევ მეთქვა ჩემი აზრი. როგორც გოგოებმა აღნიშნეს, ესეა, რომ ძალიან სიტუაცია შეიძლება იყოს მრავალნაირი და ძალიან რთულია, რომ შენ თქვა, რომ აი ასეა ეს, იმიტომ რომ ანუ დეტალები ქმნის და ცვლის ყველაფერს. ანუ განვიხილოთ რამდენიმე ვარიანტი, ანუ რაც მე მქონია ეგ ვარიანტები. ანუ ერთი არის ვარიანტი, როცა გატკინა ძალიან ძვირფასმა და ახლობელმა ადამიანმა, ჩემ შემთხვევაში მაგალითად მამამ, და როცა პატიება არ უთხოვია, ანუ როცა პატიება არ უთხოვია, კი არა, არც კი თვლის, რომ გატკინა. და ანუ იცოდა რაღაცა, მაგალითად ვიღაცა, ვინც მატკინა, აუხსნი, რომ აი ესე იყო და მატკინა, მაგრამ აქ ამ შემთხვევაში მან დიდია ტკიბილი, რომ ვერ უხსნი. იმიტომ რომ უხსნი მომენტში იხრჩობი, ანუ გახრჩობ შენი აი ეს ტკივილი, გახრჩობს და ანუ ცრემლებად, ცრემლებში გახრჩობს, ტკივილში გახრჩობს და უბრალოდ ვერ უხსნი ადამიანს, ვერ უხსნი. ასევე მე მქონდა ცდელობა, ასე ვთქვათ, ჩემს ძმებთან, რომელსაც არ გამოვიარეთ, ისაც მე გამოვიარე და არ უნახავთ, მაგრამ ანუ ხვდები, რომ ადამიანს არ გამოუვლია, არ იცის და ანუ ვერ გაგიგებს, იმიტომ რომ არ გამოუვლია და ანუ აი აქაც გტკივა, მაგრამ ხა აქ საპატიებელი კი არ არის, აქ უბრალოდ მისაღებია, რომ აი ესე ვართ ადამიანები, რაც ჩვენ თავს არ მომხდარა, იმისი ანუ მიღება გვიჭირს და მეც მიჭირს, მეც ესეთი ვარ და ყველა ესეთი ვარ. ხო, ანუ პატიება როცა არ უთხოვიათ, ეს არის ძალიან რთული. აი ძალიან რთული კი არ არის, მე მაგალითად აქამდე ვერ ვაპატიე, შეუძლებელი იყო ჩემთვის და ეხლა მე გადავწყვიტე, რომ უნდა ვაპატიო. იგივე დედაჩემს ძალიან არ ვაპატიობდი იმას, რომ წავიდა, რომ ჩემთან არ დარჩა, რომ ექიმთან არ მივიდა, რომ თავის გარეშე ცხოვრებისთვის გამწირა, ანუ აი არაფრის ვერ ვპატიობდი, ვერ ვპატიობდი და თუნდაც საკუთარ თავს, ხო? და ანუ ეს ისეთი ტვირთია, ის როგორი რაღაცა არის, დაჩირქებული იარაღი გაქვს რა და ერთადერთი შანსი, რომ ეს დაჩირქებული იარა მოგირჩეს და შენ შეძლო, რომ ადგე და გზა გააგრძელო, არის, რომ აპატიო. ანუ შენ ეს გონებით იცი, მაგრამ გულით ვერ აკეთებ. იმიტომ, რომ ერთი ადამიანი სულ აღარ არის, მეორეს პატიება არ უთხოვია, მესამე შენ ხარ. მეოთხე მაგალითად თვლის, რომ პირიქით ყველაფერი კარგი უნდოდა და შენ ხარ უმადური. და ანუ მე უბრალოდ იცი რა არის, მზაობა საჭირო ამ შემთხვევაში. ანუ ამ შემთხვევაში შეუძლებელია, რომ აი თქვა, შესაძლებელია თქვა, მაგრამ შეუძლებელია მართლა გააკეთო. ანუ თუ მზაობა არ გაქვს, მე ანუ რომ დავდექი ჩემი შიშის ტკივილის შიშის წინაშე და ვიგრძენი ეს ტკივილი, ეს იყო აი სიცოცხლის ტკივილის ბოლომდე შეგრძნება, მე რომ გავიარე ჩემი გასავლელი გზა, ანუ რაღაც ეტაპზე მივედი აი ამ კართან, ასე ვთქვათ, რომელიც უნდა გავიარო, აი ყველა ვარენჩი ვიცი, რა უნდა გავიარო, ან აქ უნდა დავრჩე და თუ აქ დავრჩები, წინ ვერ წავალ. ანუ არასდროს მომირჩება ეს იარა და არასდროს მომწემ საშუალებას, რომ წინ ვიარო. და გარდა ამისა, მე ფსიქოსომატიკის მჯერა და მჯერა, რომ თუ მე მაგალითად ამას არ ვიზავ, ერთ დღესაც ვეჭირება ხელში მძიმე დიაგნოზი, იმიტომ რომ არსად არ მიდის ჩვენში ის, ხო? და ანუ მე უნდა გავაკეთო ეს ჩემი თავი, მე უნდა გავთავისუფლდე. აქამდეც ვიცოდი ეს გონები და ვერ ვაკეთებდი. ეხლა მზად ვარ და შემიძლია, არ ვიცი როგორ ავხსნა თუ რატომ. ანუ დგება მომენტი, როცა მზად ხარ და მე ეხლა მზად ვარ. მე შემიძლია რომ ვაპატიო. შემიძლია კი არა, უკვე ვაპატიე. ანუ ეს არ არის, იცით როგორი პროცესი, რომ აი თქვი რომ ვაპატიე და მორჩა. ანუ ეგრე არ არის. ანუ
დღეს აპატიე და გაუშვი, ხვალ აპატიე და გაუშვი, ზეგ აპატიე და გაუშვი. ეს არის რაღაც დრო გრძელდება ეს პროცესი და დადგება ერთი წლის მერე დღე, როცა სრულიად არაფერი აღარ დაგრჩება გულში. განა აღარ გეხსომება, რომ დაგჭრეს და ტკივილი მოგაყერეს, გეხსომება. მაგრამ რადგან აპატიე და მართლა აპატიე, ანუ ყოველ გახსენებაზე გააცნობიერე ეს ყველაფერი და ამბობ, რომ მე გპატიობ, მე გპატიობ, მე გპატიობ და ნუ ყოველ გახსენებაზე ამას აკეთებ, ანუ ეს არის ჭრილობაზე რომ ალამოსისო, ხო? და ეს ხალხს შეხორცდება. ანუ გეხსომება ის ტკივილი. გეხსომება ის როგორი იყო, მაგრამ ახლა აღარ მოგაყენებს ის ტკივილს. აი, და აკეთებ მივდივარ მე, ანუ ვაპატიე, ანუ გავუშ, აი ძალიან დიდი ტკივილი. უპატიებლობის უკვე ტკივილი. არა მათი მოყენებული, ამიტომ ჩემში იყო უპატიებლობის ტკივილი, მე ჩემგან გაუშვი. ის ტკივილი მე აღარ მაქვს. მაგრამ მაქვს, ანუ მათი მოყენებული ჭრილობის ტკივილი მაქვს ჯერ კიდე, მაგრამ ეს უკვე მსუბუქია და ეს ყოველ დღესთან ერთად, როცა უწყვეტი, ურყევია ჩემი გადაწყვეტება რომ ვაპატიო, ყოველ დღესთან ერთად ეს ხდება მსუბუქი. ხო. ეს ერთი, როცა არ უთხოვიათ და როცა ძალიან ახლობელი. და როცა ურთიერთობა მასთან არ გაქვს. Ну, ლიასთან მაგ, მაგრამ ლიას არაფერი ისეთი არ გაუკეთებია, როგორც აი დედასთან და მამასთან მქონდა. ხო. ამიტომ სხვადასხვა კატეგორიების პატიება. მეორე კატეგორიის პატიება ესაა, როცა ადამიანისგან გაქვს წენა, გაქვს კენა, გაქვს მიუღებლობა, რომ არ მიგიღო. რო ოჯახის წევრი, აი როგორც თქვი, რომ არ ერთჩე ოჯახის წევრებს, ოჯახის წევრია, სხვანაირია, ის სხვანაირია, შენ სხვანაირი ხარ, იმას თავის ტკივილები აქვს, შენ შენ ტკივილები აქვს, მაგრამ იცი რომ უყარხარ და შენს გიყვარს და ნუ პატიობ, პატიობ, იმიტომ რომ თუ ტკივილი მოგაყენა, არა განგე, არა იმიტომ რომ შენთვის ტკივილი უნდოდა, არამედ იმიტომ რომ თვითონაც ტკივილდა და ადამიანებს როცა თვითონაც ტკივილს, საყვარელ ადამიანებსაც აყენებენ ტკივილს, იმიტომ არ მე ორიენტირებული სულ იმაზე, რომ ჩვენ გქონდეს ჯანსაღი მენტალობა, რომ ჩვენ საყვარელ ადამიანებს არ მივაყენოთ ეს ტკივილები. ეს აუცილებელია. მახვე დიფისუნა. აი ახლა როცა შენ პატიობდი და ისინი ისევ და ისევ გულს გთქენდნენ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მეც ქონია და ალბათ ყველას ქონია. ამ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ პატიება ყოველთვის არნიშნავს ურთიერთობის გაგრძელებას. ყოველთვის არნიშნავს კი არა, 50-50-ზე, ანუ შეიძლება ვაპატიე ადამიანს, მაგრამ დავამთავრე. აი მაგალითად, ჩემ თავზე ვიტყვი, სხვაზე არ საუბრობ. ჩემთვის მიუღებელია ღალატი. როგორც არ უნდა მიყვარდეს ეს ადამიანი, კიდე მეგობარი, კიდე ქმარი. ანუ მიუღებელია ჩემთვის ღალატი. და არ ვაპატიებ. არ ვაპატიებში რა იგულისხმება? ვაპატიებ. ოღონდ ჩემ ცხოვრებაში აღარ დარჩება. ანუ პატიებას ეძახიან, ანუ ამ შემთხვევაში გულისხმობ, მე ვიგულისხმე უფრო სწორად, რომ აი ვაპატიო მასთან დავრჩი. არა. ვაპატიე, იმიტომ რომ მე არ მტკიოდეს, მაგრამ მასთან არ დავრჩი. იმიტომ რომ იღალატა და იმიტომ რომ მე არ ვჯერა, რომ აი მოღალატე მეორე შანსი მსახურებს, რადგან დარწმუნებული ვარ, რომ მოღალატე მოღალატეა და აუცილებლად კიდევ გიღალატებს და უფრო ცუდად გიღალატებს. და კიდაც მოღალატე არ იყოს. ადამიანი როცა ერთხელ აპატიო, ორჯერ აპატიო, არ აქვს მნიშვნელობა, ანუ რა დონის ახლობელია. როცა ერთხელ აპატიო, ორჯერ, სამჯერ და იგივე სიმეორებს, ანუ შენ უნდა აპატიო რა მისთვის, არამედ შენი თავისთვის და უნდა გაუშვა შენი ცხოვრებიდან. ანუ საპატიებელიც აღარ უნდა იყოს. ისე უნდა დადგეს სიტუაცია, რომ საპატიებელიც აღარ იყოს. ანუ ცხოვრებიდან გაშვება ყოველთვის არ პატიებას არ ნიშნავს. ანუ მე ბევრი მყავს ისეთი, ვინც ცხოვრებიდან გაუშვი და ვაპატიე. და იმიტომ გაუშვი ცხოვრებიდან, რომ არ ვარ თანახმარო ასეთი ადამიანი იყოს შენ ცხოვრებაში. ხო. ახლა კიდევ არიან ადამიანები, რომლებიც მაგალითად კენენგულს
ცუდად გეკცევიან, არც პატიებას ითხოვენ და გინდა თუ არ გინდა, მაინც არიან შენ ცხოვრებაში. ეგეთი ადამიანიც არიან. მოსაც ვერ გაუშვებ. მაგ შემთხვევაში, ჩემი აზრით, გამოსავალია დისტანცია. პატიება და დისტანცია. იმიტომ რომ ანუ რო აპატიე, ეს ისევ შენთვის არის, მე ესე ვთვლი, ისევ შენთვის არის და ანუ რო არ დაიტანჯო რა, აი ძალიან გტანჯავს ეს, აი ძალიან გტანჯავს ეს, ძალიან გტანჯავს და მაგასთანაც მივალ. აი რო აპატიე და რო გახსოვს და რო გტანჯავს, მანდაც მივალ. ანუ დისტანცია, აი იმიტომ რომ აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს იგივე მეორდებას უხო? ანუ შენ თავს იცავ დისტანციით ამ შემთხვევაში და რო აპატიე, შენ არ იტანჯები. ანუ შენ გულში მერე, იცი რა არის? რომ გატკინეს, მერე ერთხელ რო გატკინეს, ორჯერ რო გატკინეს, სამჯერ რო გატკინეს, მე შენ გულში სიძულვილი იწყებს გაჩენას. სიძულვილი კიდე წამლავს და კლავს და სიძულვილი რო არ გაჩდეს, ამიტომ უნდა აპატიო და დისტანციირდე. როცა ადამიანი არც ისე ახლობელია და შესაძლებელია დისტანცირება, მაგრამ ანუ ახლა ნუ ვერ გაუშვებ შენ ცხოვრებიდან 100% ნათესავია თქვა და რაღაცა რა ვიცი. და ის შემთხვევა, როცა ადამიანს არ ჩაუდენია რაღაცა კრიმინალური, არ უღალატია, უბრალოდ ვთქვათ, იჩხუბეთ, გაწყენინა, შეკპირდა და არ გააკეთა. ანუ ისეთი კენა, რომელიც გადალახვადია, ძირითადად ესენი გვამახსოვრდება ხოლმე. მე მაგალითად ეგ მაქ ხოლმე, როცა მაგალითად ვაპატიე გონებით, გულით ვერ ვაპატიე ბოლომდე. უფრო სწორად როგორ არის? ხო, ვერ ვაპატიე ბოლომდე გულით. ანუ გონებით ვაპატიე, მაგრამ ის წერა მახსოვს, ხო? ეს ნიშნავს, რომ გულით ბოლომდე ვერ ვაპატიე. ანუ თუ ყოველ ჯერზე გავიხსენებ ამას და ვიტყვი გაცნობიერებულად, რომ გაპატიე, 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 შემთხვევა გაპატიე, ერთხელაც მე ეს აღარ გამახსენდება. მაგრამ თუ უბრალოდ ერთხელ, ნუ ვაპატიე, იმიტომ რომ ახლა ამის გამო ადამიანს ვერ დავშორდები, მას რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი, აი ამიტომ ვაპატიე, მაგრამ გულში მაინც ჩავიტოვე, ხო? ყოველთვის მოხდება, რომ ვიჩხუბებ და წამოვაწახებ. ანუ გამოსავალი ჩემი ეს ამ შემთხვევაში არის საუბარი. მე მაგალითად ძალიან მიჭირს ხოლმე საუბარი ამ დროს, იმიტომ რომ ვარ ძალიან ემოციური და ეს ემოციური ხალხი ვინც ვართ, მე მაგალითად ემოციები მახრჩობს ხოლმე და ემოციები რომ მახრჩობს, ამ პირდაპირ წირას ვიწყებ, ან ჩხუბობ. ანუ ჩხუბობ როგორ იცით, რომ ვატკინო სხვას, ანუ აგრესიას გამოვხატავ. ან აგრესიას გამოვხატავ და ამ დროს დიალოგი შეუძლებელია, ან პირდაპირ წირი ვარ. და მესამე ვარიანტი არის, რომ ცოტა დამშვიდე, დაწყნარდე და ადამიანს აუხსნა ის თუ რა იგზენის შენ, როცა ის მოგექცა ასე. ანუ შეიძლება მას ისეთი სხვა პოზიცია აქვს, რომ იპირი დააღო და გაგიკვირდეს, ხო? იმდენად სხვანაირად დაინახა და ვთქვათ, იმიტომ გატკინა. ან თვითონ ისეც სუბად იყო, ან რაღაცა ხდებოდა და აი რომ ილაპარაკებ, ძალიან ბევრჯერ მქონია მე ეგ, რომ აი ადამიანს რო აუხსნე და იმას რო აგიხსნა, ეს გაუგებრობა ჰაერში გაიფანტა ხრუბელივით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საუბარი, მაგრამ ძალიან ძნელია ხოლმე ჩემთვის პირადად საუბარი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩემი ემოციურობა ძალიან მიშლის ხოლმე მე ხელს. თუმცა ვფიქრობ, რომ აი ეს რო გულით ვერ ვაპატიე, აუცილებლად დაეწეა ვაგონებით ვაპატიეს. თუ ეს გონებით ვაპატიე არის გულწრფელი, გააზრებული და თუ მაგალითად ამაზე ისაუბრეთ და ეს გაარჩიეთ, უეჭველი მალე მოხდება და თუ ვერ ისაუბრეთ და ვერ გაარჩიეთ, მაშინ დრო დაგჭირდება. აი მე ესე ვფიქრობ. მაგრამ მე მაქვს ერთი კანონი, ძალიან ესეთი დაშტამპული კანონი მაქვს ესეთი, რომ არასდროს არ ვიმსჯელო ახალ ადამიანზე წინა გამოცდილებებით. აი არასდროს, მაგაზე ცუდი რაღაც არაფერია. მაგრამ შეიძლება ისეთი შესანიშნავი ადამიანი დააკარგვინოს ადამიანს, რომ მეტი არ შეიძლება. ანუ აი ის მომექცა ესე და შეიძლება ესეც ესე მომექცეს და ამ ადამიანს დაადო იმისი ქცევა. ანუ ძალიან არასწორია ხოლმე ეგ და ძალიან დიდ დანაკარგებს უკავშირდება ხოლმე ჯამში. ამიტომ რამდენჯერაც არ უნდა მიღალატონ, მატკინონ და მამსხრიონ, აი როცა შევდივარ ახალ ურთიერთობაში, მეგობრობასაც ურთიერთობას ვეძახი, მაგრამ არ გამიხილოთ მარტო წვილური. წვილური იქნება თუ მეგობრული, როცა შევდივარ ახალ ურთიერთობაში, ბოლომდე ვეშვები.
არასდროს არ შევდივარ ის ადამიანთან, რომელიც სადაც ფიქრობ, რომ მიღალატებ. რა თქმა უნდა, შეცდომები ხდება. ხდება, მაგრამ ეს არის, ნუ, იშვიათი. ყოველთვის უმეტესად რაც მქონდა წარმოდგენა ხოლმე და ჩემ გულს რო უსმენდი, აი ჩემი გული რასაც ამბობდა ამ ადამიანზე, როგორც წესი ის მართლდება ხოლმე და თუ მაგას მივყევი, ეგ არასდროს არ ცდება ხოლმე და ანუ გონებაც ცდება ხოლმე, გული არ ცდება ხოლმე და თუ გულს მივყევი და არა გონებას, მაშინ არც გამთხოვნებია არასდროს. მართლა და ანუ პირდაპირ გადავეშვები ხოლმე და ვიცი რომ არის შანსი რომ მიღალატონ, ვიცი რომ არის შანსი რომ ესეც ისე მომექცეს, როგორც ის მომექცა სიტყვაზე, ხო? მაგრამ არასდროს წინასწარ ამ პროგნოზს არ ვაკეთებ და ვენდობი ბოლომდე. ეს არის ასევე ჩემი გააზრებული გადაწყვეტილება. პატიება არის რთული, მაგრამ პატიება არის საკუთარი თავისთვის. ჩემ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ასეა. პატარ-პატარა რაღაცებს ადვილად ვპატიობ. უცხო ადამიანებს ძალიან ადვილად ვპატიობ. თუ კი ადამიანი ჩემთვის რამეს წარმოადგენს, მეტად კი ვაი მისგან და ძნელად ვპატიობ. თუ ამ საკითხზე არ ვისაუბრეთ, უფრო ძნელად ვპატიობ. თუ ადამიანს არც უნდა რომ ვაპატიო, კიდე უფრო ძნელად ვპატიობ, მაგრამ ჯამში მაინც ვპატიობ, იმიტომ რომ ვიაზრებ, რომ ძალიან ტკეს. ანუ ის რო იყო ღრმად გრძნობიარე, დაკავშირებულია ძალიან დიდ ტკივილთან. ძალიან დიდი პლუსებიც აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან დიდ ტკივილთანაც არის დაკავშირებული და ამიტომ თავს უნდა გაუფრთხილდე ადამიანი. და თავის გაფრთხილებაში ჩემთვის ესეც შედის. და აი მარტო იმისთვის რომ თქვა, რომ აი ვაპატიე და ეს იყოს უბრალოდ ხმამაღალი ნათქვამი, ხო? მე არ შემიძლია. მე ისეთი ადამიანი ვარ, რომელსაც შეუძლია რომ თელი ცხოვრება ადამიანს არ აპატიოს, მაგრამ გაცნობიერებულად ვირჩევ, რომ ესეთი აღარ ვიყო. ეს არ მქონდეს. იმ ყველაფერი გამომდინარე ვისაუბრე. იმედი მაქრო ყველაფერი თქვი, რამე ნამდვილად გამომრჩებოდა, მაგრამ მაინც იმედი მაქრო გასაგებად თქვი, ძალიან გთხოვთ, რომ ნუ რა ვინ, ნუ რაფერს ნუ მიიღებთ თქვენ თავზე და ნუ გამინაცხენდებით. იმიტომ რომ მქონდა ბევრჯერ ეგეთი სიტუაცია, ადამიანმა შემიძულეს მაგის გამო, რომ ჩემი სიტყვები დაადეს საკუთარ თავს, საკუთარ სიტუაციას. მეც მქონია ეგეთი, მეც მქონია ეგეთი შემთხვევა, როცა სხვა ადამიანის სიტყვები მგონია რომ ის ჩემზე თქვა და ჩემზე მიმიღია და მეც ვტკენია. ამიტომ ეხლა ვცდილობ ხოლმე რომ არ გავაკეთო ეგრე და თუ ფიქრობ ან ვეჭობ ხოლმე ჩემზე თქვა, მივალდა ვკითხავ, თუ ეს ადამიანი მნიშვნელოვანია. მე მიგულისწმე დაველაპარაკები და თუ არ არის მნიშვნელოვანი, მაგას ვიკიდებ და თუ მნიშვნელოვანია ვარკვევ. ხო, აი ამისი თქმა მინდოდ. აი ხა წავედი, ნიკამ ყავს თმა. იკასთვის მაგ თმას შესაჭრელი. და მე კიდე რამე მაგ შესაჭმელი, იმიტომ რომ შია. დაწერეთ თქვენი აზრი, რომელიც არის ძალიან ძვირფასი და საინტერესო.